უცნობი მინაწერი პალესტინის ქართულ პერგამენტზე. დღეს აღესრულა შოთა რუსთველი, ყველად ზვიადი, ყველად უცულელი, ათი დღე ღამე უჭმელ უსმელი სენაკის თვისის ჭერს შესკეროდა, სამდა ჟეროდა, სამდა ჟეროდა. ვისთან დავობდა, ვისთან მსჯელობდა, ათი დღე ღამე ცას შესცქეროდა, სწამდა, სჯეროდა, სწამდა, სჯეროდა. ღრმად დათოვლილი ლომის ფაფარი თეთრ საბურველად პირზედ ებურა. უხმოდ დასტოვა ესე მთავარი, შებინდების ჟამს მოკვდა მეფურა. სარეცნის თავთან სიკვდილის წინ უდექით დიდხანს, უკანასკნელი აღსარება შენს მოძმედ გვითხარ, იქნებ აღმოთქმა გულს გიამოს, სულს არ ეწყინოს მშობელ მხარიდან ამ შორეთში გადმოხვეწილო. არა ინდომა ოდნავ სველი მილობა თვალი, ხაწუზე დეფინა ჩამავალ მზის ნათელი კრთალი. შემოუტანეთ ზეთის ხილის თოთები ლურჯი, ჰა შენი ქართლი, შენი სამცხე და არტანუჯი, წამლად დაგედოს ვითარ შენი მიწა და წყალი. არა ინდომა ოდნავ სველი მილობა თვალი. გადაუფურცლეთ დამასკელი მისგან რჩეული, იქნებ განგი ქრეს სევდა ძველი, გულს დაჩნეული უსმინე შენებრ, კვლავ აღგანთებს მის ცეცხლის ალი. არა ინდომა ოდნავ სველი მილობა თვალი. მზის დაწურვამდე უგალობეთ ჰანგი მრავალი, და როს მოიღო ჯვარის მამამ ჯვარი მთავარი, ღმერთმან შედინდოს აღასრულე შენ შენი ვალი. კნეს აღმოხდა საუკუნოდ დახუჭა თვალი, დღეს გარდიცვალა შოთა რუსთველი, ყველად ზვიადი, ყველად უცულელი, ათი დღე ღამე უჭმელ უსმელი სენაკის თვისის ცას შესცქეროდა, ვისთან დავობდა, ვისთან მსჯელობდა, სწამდა, სჯეროდა, სწამდა, სჯეროდა.